მორიგი სამართლებრივი დავათია წულუკიანის წინააღმდეგ თბილისის საქალაქო სასამართლომ დღეს ეროვნული მუზეუმის ყოფილი დირექტორის ეკა კიკნაძის სარჩელის განხილვა დაიწყო. კიკნაძე თია წულუკიანის მხრიდან დისკრიმინაციული მიდგომისა და მისი უკანონო გათავისუფლების დადგენას ითხოვს. სასამართლო პროცესზე ჩვენება მისცა ხელოვნებათ მცოდნეობის დოქტორმა ნანა ბურჭულაძემ. მან კულტურის მინისტრთან გამართული შეხვედრები გაიხსენა და განმარტა, როგორ მიმართავდა მეცნიერ თანამშრომლებს თია წულუკიანი. ქალბატონი, ეკას მიმართ პირველივე აი ამ შეხვედრაზე მან გამოამჟღავნა რაღაცა განსაკუთრებული მიუღებლობა მისი პიროვნების, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ყველამ რაღაცა კითხვის გავეცეთ პასუხი და როდესაც ქალბატონი ეკა შეეცადა ვთქვათ რაღაც გამარტების მიცემას, უთხრა რომ თქვენ ძალიან ამბიციური ბრძანდებით და გაჩვენეთ. Да киде იყო რაღაცა ისეთი გამოსვლები, რომელიც ну ყველას ჩვენ მომართავდა ძირითად ნაწილს რაღაცა შეურაც მყოფელად შემიძლია ვითხრა და ხაზგასმულად ქალბატონ ეკას, როგორც ჩანს მასზე ინფორმაციები რაღაც განსაკუთრებულად დეფორმირებულად ჰქონდა მიტანილი მასთან ინფორმატორებს. Ну и вот эти вот чего дразет вкусат вскауси мимართვა ქალბატონ ეკას მიმართ. რაღაც შეურაც მყოფელი მიმართვების და ამ ტიპის მიმართვების ობიექტებიც ნახვით და ქალბატონი ეკა განსაკუთრებით.